არჩევნების მერე რასაც უყურებთ, აი მართლა ხან ვიღაცამ ფული აიღო, ხან ვიღაცამ არ აიღო, შენ ვისგან აიღე, აი ერთმანეთის ჭამის იქით ის რომ ერთი ბირთვი, რაღაცა ერთიანი ძალა იყვნენ, აი ეს ოპოზიციური პარტიები და იმიტომაც ანუ ხან გამოჩდით, ხან არ გამოჩდით, რა გინდათ ამ ხალხს ვერ გავიგეთო და ხალხს ზუსტად ეგ დაემართა, რომ ეს ერთიანი ბრძოლა ვერ დავინახეთ ამ ადამიანების. იქ ვიღაცა გახარია თავის ბუღალტერიას გადაგვაყოლა, გავიგეთ, რომ ჭირდება ფინანსები ამ პარტიას თუ რაღაცა, მაგრამ იმის გვერდზე არ დავდგები, ამის გვერდზე იმ დღეს გადაცემას უყურებ და შენს გადაცემაში, ანუ ლიდერები ერთმანეთს არ ელაპარაკებიან. ერთ სტუდიაში არ სხდებიან და ჩვენ ვსაუბრობთ კოალიციურ მთავრობაზე და ვიბრძვით ამისთვის. იმ ოპოზიციასთან, რომელიც ერთმანეთს არ ელაპარაკება. ლიდერები. გავიგე რომ ერთმანეთს არ ენდობიან, მაგრამ ჩვენ ვკითხონ როგორ ვენდობით მათ, მაგრამ ჩვენ სახელმწიფოებრივი რაღაც აზროვნება და რაღაც ფასეულობები გამოვიჩინეთ მოქალაქეებმა, ერთად დავდექით, იმიტომ რომ სახელმწიფოს გადარჩენა გვინდოდა, მათ ხმა მივეცით და ეხლა კეთილი ინებონ და რაღაცა ერთიანი ძალა რაღაცა უნდა გამოიჩინონ, რომ ესენი ერთად ცალ-ცალკე კი არა, ერთად იბრძვიან ამ ქვეყნისთვის. სხვა როგორ უნდა დავინახო, რომ ამ პარტიებს უყვართ საქართველო.